პირველად კანდიდატების და მომავალი კანდიდატების მონაწილეობით ბერლინი ევროკავშირის გაფართოების შესახებ კონფერენციას მასპინძლობს ილია დარჩიაშვილი, რომელიც გერმანიაში ანალენა ბერბოკის მიწვევით იმყოფება კონფერენციაზე მთავარი მომხსენებელია. Panelur დისკუსიაზე, რომელიც ევროკავშირის შემდგომ გაფართოებას ეძღვნება. Ქეთევან ქარდავას ვრთავთ ბერლინიდან. დღეს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები იმსჯელებენ პარტნიორებთან იმ სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად, რომლებსაც გადაწყვეტილი აქვთ, რომ გახდნენ ევროგაერთიანების წევრი სახელმწიფოები ამ ორგანიზაციის, ანუ ევრობლოკის მომავალზე. Როგორ უნდა მოემზადოს თითოეული სახელმწიფო, რა იქნება პრიორიტეტული და ამავე დროს რა უნდა გააკეთოს ორგანიზაციამ იმისათვის, რომ როდესაც კანდიდატები იქნებიან მზად გასაწევრიანებლად და იქნება შესაძლებლობების ფანჯარა გახსნილი მათთვის, თავად ორგანიზაციაც მზად იყოს ახალი წევრების დასახვედრად. Ამ მხრივ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ კონფერენციას, აზრთა გაცვლას, მოსაზრებების მოსმენას და მათ შორის არის საქართველოც. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, მთავარი მომხსენებელი არის პანელურ დისკუსიაზე, რომელიც მიეძღვნება ევროკავშირის გაფართოებას. ილია დარჩიაშვილი ისაუბრებს საქართველოს მისწრაფებაზე, მიზანზე, იმ ამოცანაზე, რაც აქვს ქვეყანას, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი და მანამდე კი მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ამიტომ გამახვილდება ყურადღება 12 რეკომენდაციის შესრულებაზე. Მინის ექნება შესაძლებლობა კონდეს კომუნიკაცია ყველა თავის კოლეგასთან და განსაკუთრებით სწორედ გაფართოების საკითხთან მიმართებაში. Აქ იქნება რა თქმა უნდა დისკუსიის ფორმატი, მსჯელობის ფორმატი, რაც ძალიან კარგი წინაპირობა სწორედ როგორც 8 ნოემბერს პირველი ანგარიშის გამოქვეყნების წინ, რომელსაც ევროკომისია მალე წარადგენს სწორედ გაფართოებასთან დაკავშირებით, ასევე რა თქმა უნდა დეკემბრის შუა რიცხვებში პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების თვალსაზრისით, რომ ჩვენ კონდეს ყველანაირი საშუალება პოლიტიკური დისკუსიის, პოლიტიკური მხარდაჭერის მობილიზების, ანუ ძალისხმევის კიდევ ერთხელ ერთობლივად მობილიზების იმისთვის, რომ ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან ერთად მივიღოთ ეს ერთობლივი გადაწყვეტილება. საქართველო არის ის ქვეყანა, რომელიც სხვა ქვეყნებთან ერთად, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან და კანდიდატ ქვეყნებთან ერთად განიხილავს ევროკავშირის მომავლის საკითხს, თუ როგორი უნდა იყოს ევროკავშირი უკვე გაფართოებული და იმ წევრი ქვეყნების მონაწილეობით, რომლებიც დღეს ჯერ კიდევ არ არიან ევროკავშირის წევრები. ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ამ პლატფორმას გამოვიყენებთ იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ დავანახოთ ჩვენ კოლეგებს, თუ რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს წევრობას ევროკავშირში, რამდენად ჭირდება არამხოლოდ საქართველოს ევროკავშირი, არამედ თავად ევროკავშირსაც, საქართველო და საქართველოს გაწევრიანება. და ამ პროცესში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ, თუ რა მნიშვნელობა აქვს დროს და დროულობას, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ რაღაც დიდხნიან პერსპექტივაში ველოდოთ იმ გადაწყვეტილებებს ევროკავშირის მხრიდან, რაც საჭიროა სტაბილურად დავდგეთ ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე. გადამწყვეტი მნიშვნელობა იმას აქვს, რომ გერმანია ისევე როგორც სხვა წევრი ქვეყნები ფიქრობენ, რომ ევროკავშირსაც ჭირდება მომზადება იმისათვის, რომ უფრო მეტ წევრ ქვეყანას უმასპინძლოს ამ ორგანიზაციამ. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიების დასაწყისი. ჩვენი წვლილი ამ დიალოგში ძალიან დიდია და მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენ უნდა გავხდეთ იმ ორგანიზაციის ნაწილი, რომელი ორგანიზაციაც გარკვეულწილად ფუნქციონირებას გააგრძელებს ჩვენი, ასე ვთქვათ, კონტრიბუციით და ჩვენი მოსაზრებებით ის გათვალისწინებით. დღევანდელი ღონისძიების მთავარ მასპინძელს, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს ანალენა ბელბოკს და მის კოლეგებს, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებს, ევროპარლამენტის პრეზიდენტსაც არაერთხელ უთქვამს, რომ ის, რაც ეფექტიანია 27 სახელმწიფოსთვის, მექანიზმები და მართვის სტილი, არ იქნება ეფექტიანი მაშინ, როდესაც ევროკავშირი გახდება 30 წევრისგან შემდგარი ორგანიზაცია, 33, 35 ან 37.
37 ქვეყანას ეხება ის კონფერენცია, რომელიც დღეს დაიწყება დაახლოებით საათ ნახევარში. როგორც გითხარით, აქცენტი შეხვედრების დროს კოლეგებთან საქართველოს დელეგაციის მხრიდან გაკეთდება კანდიდატის სტატუსზე. ჩვენ დელეგაციის წევრებს ვკითხეთ, თუ რა მოლოდინია ერთი კვირით ადრე, ვინაიდან 8 ნოემბერს კომისია წარადგენს გაფართოების ანგარიშს და ჩვენ გავიგებთ, გასცემს თუ არა კომისია რეკომენდაციას ჩვენი ქვეყნისთვის ევროპული საბჭოს მიმართ, მისცეს თუ არა ევროპულმა საბჭომ დეკემბერში საქართველოს კანდიდატის სტატუსი. საქართველო მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ კეთილსინთისიერად დაალუდებოდა ევროკავშირის გადაწყვეტილებას. მე მოველი, რომ ის პროგრესი, რაც საქართველომ განვლო ამ ერთი წლის განმავლობაში რეკომენდაციების შესრულების გზაზე, იქნება სათანადოდ ასახული ანგარიში. მოველი, რომ ანგარიში იქნება დაბალანსებული, აღიარებს იმ პროგრესს, რა პროგრესსაც ჩვენ მივაღწიეთ, და მათ შორის ალბათ იქნება მითითებები, ვთქვათ, თუ რა არის კიდევ გასაკეთებელი ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ვიცით, რომ ეს ხანგრძლივი პროცესია, ვიცით, რომ ეს ძალიან შრომატევადი პროცესია და რა თქმა უნდა არ შემოიფარგლება მხოლოდ 12 რეკომენდაციით. წინ გვაქვს ჩვენ ასოცირების შეთანხმების შესრულების დასრულება. ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ამ პროცესში ვართ და საკმაოდ წარმატებულად და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ ეს პროცესი, და რაც მთავარია, იყოს პოზიტიური განწყობა იმისათვის, რომ პოზიტიური გადაწყვეტილება იმისათვის, რომ საქართველომ უკვე როგორც კანდიდატმა ქვეყანამ გააგრძელოს იმ რეფორმების გატარება, რაც უკვე ჭირდება ევროკავშირის წევრობას და არა მხოლოდ ასოცირებულ წევრობას. ევროკავშირში დაწინაურება ევროინტეგრაციის გზაზე თითოეული ქვეყნისთვის დამყარებულია პირობებზე, ამიტომ ეს ახალი არ არის. პირობები არის ყველასთვის გათვალისწინებული და ამ პირობებს ელოდებიან ის სახელმწიფოები მომავალ კვირას ევროკომისიის ანგარიშის წარდგენისას, რომლებსაც სურთ, რომ დაწინაურდნენ ევროკავშირის გაწევრიანების გზაზე. 10 ქვეყანას ეხება ანგარიში და პირველად არის საქართველო გაფართოების პაკეტში, ვინაიდან ჩვენმა ქვეყანამ პირველად მიიღო გასულ წელს ივნისში ევროპული პერსპექტივა. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბერლინიდან და ქეთევან ქარდავა.